საერთოდ ძირითადად და ასახდება რომ რაღაც სიმღერები რომლებიც ქუში ზის დიდწილად გონია რომ ხალხური განსაკუთრებით ეს არის ისეთი სიმღერები რომლებიც საქართველოს და ჩვენს კუთხეებს და სხვადასხვა ეხება მაგრამ რეალურად ყველა სიმღერას ყავს თავისი ავტორი მაგალითად კარგახანს მე მგონი გამარჯობა აფხაზეთო შენი ამ ლექსეც არავინ იცოდა რომ გალაქტიონ ნაბიძის იყო მაგალითად სამი დღეა დამიბრიყვა სევდა მე არის მუხრან ბაჭავარიანი და ასე შემდეგ სი არის ძალიან გრძელი ახლა გესმით ერთ სიმღერა თეთრი ტყე შავი ტყე აი მისი ავტორი ახლა ჩვენ შეგვიძლია და ეკრანზე ვნახოთ სრული ვერსიით ეს ლექსი მისი ავტორი გახლავთ გიორგაძე ჯანო და უნდა ითქვას რომ ეს ლექსი სრულად არის დაცული მთელ სიმღერაში ხალხუნება არ არის ამერ არც ერთი სიტყვა არ არის შეტანილი ან შეცვლილი ან შემოკლებული და არაფერი და ვიცოდეთ რომ ჯანო გიორგაძეს ეკუთვნის ეს არაჩვეულებრივი ლექსი რომელსაც მართლა ძალიან კარგი ქალაქური სიმღერა შექმნა რა შეხება ცვლილებას მეორე ლექსი ვნახოთ თუ შეიძლება ეკრანზე ეს გახლავთ დუტუ მეგრელის მე პატარა ქართველი ვარ რეალურად ეს ლექსი არის აი ესეთი ზომის რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ და თუ გაგახსენდებათ ყოველთვის არის ხოლმე საკითხი იმაზე რომ კავკასიის მთების შვილი და მე არის ქართლ კახეთი იმერეთი და რაღაც რეგიონები აკლიაო ასე ამბობდნენ რეალურად აქ იყო ჩამოთვლილი ყველაფერი თუ რა ხევი თუ შავ ხევ სურეთი ძველი აო იმერხევი ყველაფერი ქონდა პატიოსნად ნამდვილად ლაც თუ მეგრელს ჩამოშლილი მაგრამ დროთა განმავლობაში აი ხალხური ალბათ ეს უფრო არის რომ ხალხმა რა დატოვა ხომ რაღაცნაირად დაიწრიტა მთელი ეს ლექსი და ახლა ვნახოთ უკვე თუ რა დადგა საბოლოოდ რამდენად შემცირდა თითქმის მესამედით შემცირდა და აი რატომ მოხდა ეს შედეგი არ შეიძლება უბრალოდ ეზარებოდათ ასეთი გრძელი ლექსის თქმა თუნდაც უფრაზე ან შესაძლოა კარგად არ იმღერებოდა და უბრალოდ სიმღერას მოარგეს რაღაც ამ მელოდიაზე ესეც შესაძლებელია და დარჩა რომ მე პატარა ქართველი ვარ კავკასიის მთების შვილი და განცხრომით სხვაგან ყოფნას მიჩემი აქ ქართლ კახეთი იმერეთი გურია და სამეგრელო ყველა ჩემი სამშობლო ძალიან დიდი მადლობა შენ მარიკა მაგრამ შენამდე რატო არ მოიგო ხმა არავინ და რატო არ თქვა რომ ეს ლექსი ასეთი იმედის დილას ელოდებოდა მარიკას პათოსი ახლა პროტესტი არ არის პროტესტი არა მე სამაგეროდ ინფორმაცია მოგაწოდეთ რომ თუ დაგუგლავთ მაინც წიგნში თუ არ ჩავიხედავ და გუგლს გამოვიყენებთ დუტუ მეგრელის მე პატარა ქართლს რომ ჩავწერ სრულ ვერსიას ნახავ სრულ ვერსიას წავიკითხავ მაგრამ ერთი რამე დავაკვირდე დუტუ მეგრელმა მე სამეგრელო მაინც დატოვა იმ დარჩენილ ფრაზაში სამეგრელო არა დატოვა. ხო ხვდებით რა მოხდებოდა მეგობრებო. ამას აღარ აპატიებ. ამას აღარ ნამდვილად. მაგრამ სამეგრელო საქართველოს იმაშვება რა ქვია, ერითმება კარგად. კარგი, შემდეგ ლექსზე გადავიდეთ. ეს უკვე გახლავთ ჭრიჭინებენ ჭრიჭინებენ ჭრიჭინები. ხო ვიცით, ეს გახლავთ თინათინ მღდულიაშვილის ლექსი, რომელიც ასევე სხვათა შორის სრულად არის შენახული ამ სიმღერის საშუალებით მარტოხელა მარტოსულო ქალბატონო და ასევე თინათინ მღდულიაშვილს ეკუთვნის ხმალი ავლესოთ ქართველებო, რომელსაც გოგიდოლი ძღვენის. არაჩვეულებრივი სიმღერა. და კიდევ ერთ გავამახვილებ, კიდევ ერთ ლექს ყურადღებას ძალიან მიყვარს მე პირადად ეს სიმღერა. ეს არის ოქტომბერში, თუ ჩემხარეს გაგიძლია, ხო ვიცით? აუყვეთ. მიმოვნეულს მინდორველად ბაძაძინა მარჯნის ფერი ყვავილია. იმერეთში მარიკა ბაკურაძე მაოცებს და მაოცებს. ასე წავიღინეთ და უნდა ითქვას რომ მარიკა ბარათაშვილის ახლა და ეს ლექსი რომელიც ასევე სრულად არის შენახული. დამრჩა ბოლოს ერთი საინტერესო ამბავი ამ შემთხვევაში ეს არის არამხოლოდ ლექსი, არამედ მიძღვნა. თუ ვინ არის შატილის ასული? აი ეს ქალბატონი გახლავთ შატილის ასული, რომელსაც ეწოდება ფატიმა წოტოიძე და ხომ არის ტექსტი რომ შატილის ასულო ლერწამო ტანისა. სინამდვილეში იყოს შატილის ასულო ლერწამო ფატიმა. და ეს ფატიმა გახლდათ 20 წლის და მასზე 16 წლით უფროს მამაკაცმა სახელ იოსებ ლონგიშვილმა მას მიუძღვნა ეს ლექსი. ხელით შესთავაზა. ფატიმა სხვათა შორის უარზე იყო, იმიტომ რომ მხოლოდ დიპლომიან კაცს ეძებდა. და იოსები იყო მეცხვარე, მაგრამ იოსებმა ძალა იხმარა იმ ხრივ, რომ შესაძლოა ფატიმა სახლში არ იყო, დეიდასთან მივიდა და დეიდას საშუალებით სთხოვა მას ხელი და ფატიმამაც სხვა არ უშვა. პუა იხმარა, ვარიკა, პუა. პუა კი არა და შეუღდნენ ბოლოს. ლექსიც მე მგონი მიაყოლა ლექსიც. შეუღდნენ ბოლოს, ერთად ცხოვრობდნენ და სხვათა შორის მოხდა ისე რომ შემდეგ ძალიან მრავალწელი თანაცხოვრების შემდეგ უკვე როდესაც გამოჩნდა ეს ლექსი სიმღერის სახით ძალიან ბევრი გარკვევა დაიწყო იმის შესახებ თუ ვის ეკუთვნოდა ეს ლექსი, მოიხსენებდნენ როგორც ხალხურს და ასე შემდეგ. ამაზე საავტორო უფლებების შესახებაც იყო არაერთი პრობლემა, სასამართლო პროცესები და საბოლოოდ დადგინდა რომ ამ ლექსს ყავს ავტორი და ის გახლავთ თუში მეცხვარე იოსებ ლონგიშვილი. შატილის ასულო ლერწამო ფატიმა. აი რა ინგერო თაცი ეს სიმღერა. მოუწოდებ ყველას ვინც ამ სიმღერას მღერის. აუცილებლად რომ არ დაიკარგოს ის ისტორია რომ ავთენტურობას რატო უნოშვებით? ფინალში რო შევაჯამოთ მე თუ დაასრულა მარიკა. მე ეს
დასმა გამოვიტანე რომ ზოგჯერ წითელ დიპლომს მსხემსის ლექსი ჯობია. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. წერტილი. მარიკა, ძალიან დიდი მადლობა. მარიკა ბაკურაძე იყო როგორც ყოველთვის საინტერესო თემი.